მოგესალმებით მეგობრებო. დღეს შევეცდები შევასრულოთ ერთ-ერთი ესეთი დავალება. ერთი კონკრეტული რაღაც ვებგვერდია, რომელიც ნახეთ Google-ში, template-ებში ან მაგალითებში და ნახოთ დაახლოებით აი ამ სტილის საიტის შექმნა როგორ მოხერხდება. პირველ რიგში მიუდგეთ იმ მიდგომით, რომ ჩვენ გვჭირდება მაგალითად ერთი დივი, რომელიც იქნება header დივი, მეორე იქნება menus დივი, მესამე იქნება slides დივი, მეოთხე იქნება content-ი, ანუ შინაარსი რაც არის, ანუ სადაც ინფორმაცია თავსდება, ანუ content-ი, და მეხუთე იქნება footer-ი. ესე იგი, მოდი შევქნათ ჯერ სტანდარტული index ფაილი desktop-ზე ერთ-ერთ papkaში შევინახოთ ეს ყველაფერი. აი აქ და რომელსაც დავარქვი მაგალითად index.html. თავდაპირველად HTML div-ს გავხსნით და დავხურავთ. შემდეგ მოდის body div-ი, რომელსაც გავხსნით და დავხურავთ. და შემდეგ აი აქ ავიჩიოთ, ესე იგი ხუთი დივი გვინდა. Div, რომლის კლასი იქნება header-ი. და დავხუროთ. და ასეთი როგორც აღნიშნეთ, გვინდა 5, ამიტომ მოდი ამას დავაკოპირებ. ეს მეორე, ეს მესამე, ეს მეოთხე და ეს მეხუთე. Ну, ესე იგი, header-ი, menu, შემდეგ აი აქ slide-ი, menu, შემდეგ slide-ი, შემდეგ content-ი, ანუ საინფორმაციო დივი და შემდეგ footer-ი. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ახლა აღწეროთ ჩვენ ცალკე დივში, ცალკე სტილებში. ეს სტილის ფურცელი გავხსნათ, კიდევ ერთი ახალი ავიღოთ სტილის ფურცელი, აი აქ. და ეს შევინახოთ როგორც file, save as, და შევინახოთ როგორც style, დავშალოთ ეს სახელი და შევინახოთ როგორც სტილი, წერტილი CSS, როგორც style წერტილი CSS. ანუ აი აქ ჩვენ ახლა ცალ-ცალკე უნდა დავწეროთ HTML ცალკე, სტილი ცალკე. ამიტომ რა ვქენი მე, თავიდან გავხსენი ფურცელი, ესა file new და შევინახე ეს ფურცელი როგორც, აი ახლა შევინახე ეს ფურცელი როგორც სტილი წერტილი CSS. ახლა ეს ორი ფურცელი ერთმანეთთან უნდა დავაკავშირო, იმიტომ რომ აქ გაწერილი სტილები უნდა აღიქვას შემდეგ აი ამ აქ ამ დივებმა, ასე ვთქვათ. აი მაგალითად, ახლა აღწეროთ სტილის ფურცელში header-ი, ან header. ახლა ნუ კლასები და ID-ებში რა განსხვავება არის? ID სტილებში იწერებოდა როგორც, მოდი ჯერ აქ გავაკეთოთ ეგ სტილები. აქვე აღწეროთ style tag-ი. აქამდე ვიყენებდით ჩვენ ID-ს, აი აქ რო წერებულიყო, ახლა ID უდრის header-ს, ხო? და თუ სტილებში ID-ს წერდით სტილებში როგორც დიეზი. კლასს აღწერთ, კლასს აი ეს სტილებში აღწერთ როგორც წერტილი, აი წერტილი header. და ახლა აღწეროთ მაგალითად border
ერთი პიქსელი solid, მაგალითად black. სიმაღლე სურათის მიხედვით, თუ ვიმსჯელებთ, დაახლოებით იქნება ალბათ 70 პიქსელი, 80 პიქსელი. Height 80 პიქსელი. Და ვნახოთ, დავასეივოთ ეს ფაილიდან save. Და მოდი გავხსნათ ეს გვერდი. Ეგ web გვერდი იქნება სადღაც. Ziua ceni indexori. A care apel ar chance. Mă dihăm la hotratul ar chance. A, nahet, acțeria header, acțeria header. Dacă mă unda, ar zai githas. Acum dai os header. Aici a z media. Tava să-i vot. Ca da vide taia, da va refreshot, ai mi-e vechet. Anu AIS, header divi. Ha gunda meniu sa acțera. Ca da vide ta meniu sa divi acțerot. Nu modi S client tava copilot, beuri ru acțerot. Ce am uita un taia, da am da va arcat saheli meniu. Meniu, da aia simagle, s-a dat da ahlovit simagle, ikneva, va trebui ormoci pixeli aia. Ormoci pixeli. Ca da vide taia, narod. Da, ახლავით ესე 40 პიქსელი. დავარეფრეშოთ. მივიღეთ აი მენიუც 40 პიქსელი. Შემდეგ გვინდა სლაიდი. Სლაიდერი დაახლოებით თუ გადავავლებთ თვალს იქნება ალბათ 300-400 პიქსელამდე. Აქაც ეს დავაკოპიროთ. Ან თუნდაც ხელით გავწეროთ, ანუ სლაიდი, ოღონ კლასი, როგორც ვთქვით, ესე იგი წერტილი სლაიდ. Ანუ წერტილი როგორც თქვით, აქ თუ იწერება კლასი, აქ დაიწერება წერტილი. Და ბორდერი, ნუ, მოდი, დავაკოპიროთ ეს ყველაფერი. Სიმაღლე შევუცვალოთ იყოს 400. დავარეფრეშოთ. აი აქ გადავიდეთ, დავარეფრეშოთ. 400 და კონტენტი გვინა. Ეხლა ნახეთ რა ვშვებით კონტენტის ზომა ჩვენ არ ვიცით რამდენი უნდა იყოს ეს დამოკიდებულია მის ინფორმაციაზე ამიტომ ჩვენ თუ კონტენტში აქამდე წერდით რომ სიმაღლე რაღაც კონკრეტული განსაზღვრული უნდა იყოს აი მაგალითად აი კლასი კონტენტ აი ეს დავაკოპიროთ აი ეს ჩავსვათ აი აქ და ამისათვის ჩვენ ვეუბნებით რომ მინ ჰეითი. ანუ მინიმალური სიმაღლე იყავი 400. მაგრამ თუ დაჭირდება თქვათ ინფორმაციას რომ მეტი უნდა იყოს, ანუ აი ამ ანუ აქ ამ 400 დივში არეთება, მოდი ვნახოთ ეს. ჯერ პირველ რიგში რას ვაკეთებთ? შევინახოთ აი ეს. ახლა ვნახოთ კონტენტი, კონტენტის დივი. ანუ საინფორმაციო დივი, აი ეს რამხელა იქნება. გადავიდეთ აი აქ. Ai mișc cum o tehnică de divi ca ești nevoie, ai es content is divi. Modi, ai să vei obține tu esari content is divi, o tchasi. Magram tu informația care ceaetia, informații îmi credut gaițelos. Cum o tehnică este grafan ce n-a cut chiar trom min heiti. Iros. O tchasi pixeli minimal ori simagle ik neva. O tchasi ogon tu informația meti orat cum unda. Îmi informații îmi credut. Da gaițele bazomaș. Modi es dava patara o slide is divi. Dei chance mod iqos 300 ai ese da content is divi ai es ekha suratidan gamomdinari ai ak chans rom heat divshi unda iqos kide 2 divi es aris ragats aik magalita taviqot es aris logo da aket zebnis velia tsiga 2 divi gvinda ai ak ჩვენ თან ეს 2 დივი მოდი შუაზე გავყოთ. შეიძლება ესეც ნერ გაერთნერ გავაკეთოთ. Ანუ ესე იგი header div-ში მე მინდა 2 დივი.
ერთი div id ან იგივე კლასი იყოს logo ესე იგი ეს div ამის კლასი არის logo და მეორე ასეთივე div მინდა ეს div ესე მეორე ასეთივე div და ეს div იქნება ძებნის ფუნქცია აქვს აქეთ search ძებნა აი დივები აღწეროთ ახლა ჩვენ აი აქ რახან headers ეკუთვნის მის ქვემოთ აღწეროთ საერთოდ headers დივი დავაკოპიროთ ბევრი რომ აღწეროთ და გადავასწოროთ headers ის აქნება logo headers ნაცვლად ხოლო სიმაღლე იგივე იქნება მაგრამ ჩვენ გვინდა სიგრძე ახლა რო გავყოთ viz ანუ სიგანე თუ შუაზე გავყოთ მოდი ქონდეს 50% ანუ რა გავაკეთეთ რომ აი ეს ჰედერის დივი გავყავით ჩვენ შუაზე ერთი მხარე ლოგოს იყოს მეორე იყოს ძებნის ველის ხო ამ და უთხარეთ რომ ლოგოს დივის სიგანე იყოს 50% სიგანე ანუ შუამდე იყოს ანალოგიურად იქნება ანალოგიურად იქნება თუ ამას დავაკოპირებთ ჩვენ და ამას ეს ეს იქნება ძებნისთვის აი ამ დივისთვის უკვე ეს იქნება search და ანალოგიურად სიმაღლეც იგივე ექნება და სიგანეც იგივე ექნება აი მოდი ნახოთ ახლა გადავიდეთ აი და დავარეფრეშოთ აი ერთი დივი ეს არის მეორე დივი ამის ქვემოთ არის აი ეს არ ჩანს და ეს ორივე დივი ახლა ჩვენ უნდა უთხრათ რომ აი headers რადგან headers-ში არის მოსათავსებელი რომ display flex ახლა ნახოთ აი დაჟდა ორივე გვერდი გვერდ ახლა შემიძლია ესეთი რაღაც გავაკეთო აი აქ სტარტში ჩავწერო ესეთი რაღაცა ძებნის ველში ესეთი რაღაც სნიპინგი ეს სნიპინგი რას აკეთებს რომ მე ეს არის ჩვეულებრივი ესეთი რაღაცა სნიპინგი new და აი ამაში შეიძლება მოვჭრა აი ეს ლოგო ნახეთ აი აქედან და ამას შევინახავ ახლა აი ამ ღილაკით ან ფაილიდან save ჩემს ასე ვთქვათ დესკტოპზე იმ ჩემ პაპკაში აი აქ შევინახავ და დავარქმევ ლოგო ლოგო 1 მოდი ეს დავარქვათ ლოგო 1 იმიტომ რომ ლოგო ქვია სხვას ლოგო 1 და JPG ფორმატში შეინახა save და აი ამ სურათ შემოვიდან ახლა აი აქ აი ამ ლოგოს დივში შემოვიდან ამ სურათს img src უდრის ლოგო 1 დავარქვით ხო ლოგო 1 წერტილი jpg გაფართოების იყო control s განმოვიდეთ აქეთ და დავარეფრეშოთ აი შემოვიტანეთ დაჟდა აი აქ თუ ზომაში აღალი იქნებოდა ან ხო მიუთითებდით მოდი მაინც დავაპატარაო თითქოს აი ჩამოდის ქვემოთ აი თუ ახლოში მოვიდან თითქოს აი ქვემოთ ჩამოდის და ცოტა შევამციროთ ერთი რამოდენიმე პიქსელით ანუ მე აქ ვეტყვი ახლა რომ აი ლოგოს ქვემოთ დავწერ ამას რომ ესე იგი ლოგოს img ანუ კლასი ლოგოს უბრალოდ კლასი ლოგოს img ანუ ის სურათი რომელიც ლოგო დივში არის განთავსებული თქო ამით იმას ვეუბნები მისი სიმაღლე იყოს აი ამ მთლიანი ჰედერის სიმაღლეზე ცოტა პატარა რამოდენიმე პიქსელით პატარა ჰედერის სიმაღლე რამდენი გვაქვს ჩვენ ჰედერის სიმაღლე ჩვენ გვაქვს 80 და აი ამ სურათს ვთქვათ რომ height შენი სიმაღლე იყოს მაგალითად 60 3 პიქსელი მოვაკლოთ 77 პიქსელი აი ეს ნახოთ ნახოთ აი დავარეფრეშოთ აი ცოტა დაპარტავდა აი ნახეთ 77 პიქსელი ჩავიდა ქვემოთ
შემდეგ აი აქ სულ შორს დავაკვირდებით, აქ არის შემოტანილი ესეთი ძებნის სველი, სადაც ჩაწერ რაღაცებს შეიძლება მოძებნო ამ საიტზე. ამის შემოტანა ძალიან მარტივია. ესეთი რაღაცა. ნახეთ. აქ ესეთი რაღაც კეთდება. ეს არის ფორმები. აი აქ უნდა ჩავწეროთ ეს სირჩ, ეს არის დივი, რომელიც ლოგოს დივი იყო, ხოლო ეს არის დივი, რომელიც აი ძებნის დივია. ამიტომ ჩამოვალ ქვემოთ აქ. შემოვალ შიგნით, ესეთ რაღაცას გავაკეთებ. Input type, ანუ ტიპი იმ შემოტანილი ობიექტისა იყოს ტექსტი. Text. ნახეთ და აი აქ იყოს ესეთი რაღაცა, წინ დაუწეროთ ან თუნდაც უკან დაუწეროთ. აი შემიძლია ან წინ ან უკან დაუწერო ესეთი რაღაცა ძებნა. ძებნა. ნახეთ. დავარეფრეშო. აი აქ ძებნა, ნახეთ. აი შემიძლია ჩავწერო აი აქ ჩვეულებრივ ესეთ რაღაც. ეს რა წამოვიღო მარჯვნივ. აი ხაც უნდა წამოვიღო მარჯვნივ. ამიტომ მე ეს ყველაფერი უნდა ჩავწერო რაღაც დივში, ჩავწერო ესე დივი. ახან ეს მე ჩვენ ამაზე ცალკე გაკვეთილს დავუთმობთ. ეს არის ფორმები. ესე ქვია, ამიტომ ჩავსვა ამას მე ფორმ დივში, ფორმ. ახან ეს ფორმებია, ჩავსვა დივ ფორმში. ფორმ დივი გავხსენი აქ და დავყურე ფორმ დივი ბოლოში. ფორმებია ეს, ფორმები ასე ვთქვათ. და ამ ფორმს მივეცი მაგალითად რაღაცა კლასი, იგივე ფორმ, იგივე სახელი იყოს ფორმ. ეხლა აი ეს კლასი ფორმი მე გადავიდა და სტილებში ესეთ რაღაცას დავწერ კლასი ფორმისთვის. აი ძებნის ქვემოთ, აი ამ ძებნი სტილის ქვემოთ დავწერ ესეთ რაღაცას. კლასი ფორმ, ანუ მარჯვნივ უნდა წავიღო, მარჯვნივ. არის ესეთი რაღაცა, float right. Float right, ანუ გადაცურება, გადატანა მარჯვნივ. აი, წავიღე მარჯვნივ. როგორც აი სურათი არის ნაჩვენები აი აქ. და აქაც იმ რაღაც ჩავწერო და დე. ოღონდ აი ახლა ეს ძებნა ესე არ არის. აი ნახეთ, აქ ბუტონივით არის აი ეს. აი ნახეთ, ღილაკივით არის ეს ძებნა. ძებნის ნიშანი ღილაკივით არის. ამიტომ მე ესე ვერ დავწერ ამას მარტო სიტყვით ძებნა. იმიტომ რომ აქ რო დავაწვევი მე ღილაკივით უნდა იყოს. ამიტომ ამ ძებნას მე წავშლი. აი ამ ძებნას წავშლი და ესეთ რაღაცას დავწერ. Input type submit. Submit. Input type submit. აი ნახოთ. ესე იგი, თუ აქ input type, ანუ შემოტანის ტიპი იყოს ტექსტური, იმიტომ რომ ტექსტი ჩავწერეთ აი აქ, ტექსტურია. ეხლა ეს submit უნდა იყოს, აი გაგზავნი, submit არის გაგზავნის ისა. გაგზავნის ღილაკივით უნდა იყოს რაღაც, ნახეთ. დავარეფრეშებ. აი ღილაკი, ნახეთ. Submit, აი ღილაკია. ოღონდ ეს submit შემიძლია აქ სხვა რაღაც დავწერო, submit. Submit-ის ნაცვლად აი აქ შემიძლია დავწერო ესეთი რაღაცა. Value, ანუ მისი მნიშვნელობა, ანუ შემცველობა, მისი მნიშვნელობა იყოს ძებნა. ქართულად. აი ნახოთ. აი ძებნა. ანუ ამ ღილაკის მნიშვნელობა, ანუ შემცველობა, value ნიშნავს, რომ ისი ნიშნულობა აი აქ საბიტის ნაცვლად არ ეწეროს ძებნა, საბიტი ეწეროს ძებნა ან გაგზავნა ან რაღაც, რა ვიცი, ძებნა. აი მივიღეთ აი ესეთი რაღაც, რაც მოკლედ იქ იყო. Ну, ამასაც შემიძლია მე სტილები მერე მივანიჭო, ამას ცალკე გადავალთ ამას. ეხლა ან შემიძლია ცოტა ჩამო მაქვენა რა ქვია, ზემოდან წამოვიღო ცოტა, ძალიან მიჭყობული არ იყოს იქ და აქ მარჯვნივ ეს აქაც.
ამიტომ მე ასეთ რაღაცა გავაკეთეთ. კლასი, ეს არის მოქცეული კლასი ფორმში, ხო? აი კლასი ფორმშია მოქცეული. მოდი ქვემოთ ჩამოვიტანოთ ეს, რომ კარგად ხედავდეთ. შემოვიტანოთ ჩიგნით და ნახე კლასი ფორმშია მოქცეული აი ეს. რაც ჩვენ ახლა შემოვიტანოთ. ამიტომ მე შემიძლია გადავიდი აი და კლასი ფორმს გავუწერო კიდევ ესეთი რაღაცა. ანუ ჩამოვიწიოს ზემოდან. აი ეს ხო ყველაფერი კლასი ფორმში არის მოქცეული. აი ეს ჩასაწერი ველიც და ეს ძებნაც. აი ეს ორივე. ამიტომ ამ კლასი ფორმს, ანუ იგივე DVV-ით არის რა, ეს კლასი ფორმი, რაც მე აქ დავწერე ახლა. აი ეს კლასი ფორმი. ჩავთვალოთ რაღაც DVV-ით არის ოთხკუთხედივით, ხო? და ეს მთლიანად ეს თავისი DVV-ან შემცველობიან ყველაფერიან ჩამოვწიოთ ზემოდან ქვემოთ. მაშინ უთითებ ესეთ რაღაცას, ამ კლასი ფორმს, რომ ან თუნდაც რომ კარგად დავინახოთ, მოდი ბორდერიც მივანიჭოთ. რომ კარგად ხედავდეთ თუ რაზე გვაქვს საუბარი. ამ კლასი ფორმს. აი. და თუნდაც მოდი შევუცვალოთ red. რომ კარგად ხედავდეთ. აი ეს წითელი მთლიანად, ამ წითელშიაც არის მოქცეული ეს ორივე. კლიენტ ყველაფერი ჩამოვიტანოთ თქვენთან. ამისათვის დაუწერთ margin top ქვემოდან ზემოდან ჩამოვიწია ვთქვათ 10 პიქსელით. აი წამოვიდა. ახლა გამოიწიოს მარჯვნიდანაც, აი აქედანაც გამოიწიოს. margin right 10 პიქსელი. აი, წამოვიდა მარჯვნიდან 10 პიქსელით. და ამას 0 მივუდი, ან საერთოდ წავუშალოთ ბორდერი, ან შეგვიძლია ბორდერის აქ ერთის ნაცვლად 0 მივცეთ. უბრალოდ ბორდერი ამ ჩარჩო აღარ ექნება რა. აი ეს. და ესე მივიღეთ აი ესე ლამაზად აქ. ახლა მოდი გადავიდეთ მენიუზე. მენიუ აღწეროთ, სტანდარტული მენიუ აღწეროთ, home about რაღაც ესეთი, კი ბატონო. მენიუს აღწერა ვიცით ჩვენ რომ ეს მენიუს დივში აღწეროთ. all ulli დავხუროთ და მე li li home და დავხუროთ აქ li. მაგრამ ბარემ რახან უნდა საბოლოო ჯამში გავლინკოთ, ბარემ მოდი აქვე ლინკი მივაყოლოთ. a href ყალები და აქაც დავხუროთ a. მაგრამ რახან ბარემ ლინკიც უნდა ჩაუწეროთ აი აქ. მოდი ეს დავაკოპიროთ. და გეტყვით რაზეც არის საუბარი. home about კიდე რა იყო აქ? პროექტები, კონტაქტები. home about პროექტა, კონტაქტი. პარი მაქვე გავწეროთ რომ ეს about-ს რა იქნება? about about წერტილი html, ხო? საბოლოო ჯამში ესეთი გვერდი უნდა გავუკეთოთ პროექტებს, project წერტილი html საბოლოო ჯამში და კონტაქტს კონტაქტ წერტილი html. ხოლო home გვერდი თვითონ ეს გვერდი იქნება index გვერდი, ანუ და არა home html. საწყისი გვერდი ხო პირველი ეს არის თვითონ index 2 html. ამიტომ დავწერთ index 2 წერტილი html. დავასეივოთ. აი დავასეივოთ. save გადავიდეთ აი აქ. დავარეფეშოთ და ეს მივიღებთ აი ამას. დავალაგოთ ეს ჰორიზონტზე. ამისათვის წერთ ესეთნაირად სტილებში მენიუსთვის, აი მენიუს ქვემოთ დავწეროთ ესე იგი კლასი menu ul li, ან შეგვიძლია მარტო liც დავწეროთ, მაგრამ ეს liები კიდე ერთხელ აღნიშნავ, შეიძლება მსგავსი სადმე სხვაგანაც კონდეს. ამიტომ ის სტილები, რასაც ამას გავუწერთ, სხვა ლიებზე რო არ გავრცელდეს, ამიტომ უწერთ კლასი menu ul li, ესე მიმდევრობით. თორე შეიძლება მარტო liც დავწეროთ აი ამის გარეშე. შემდეგ
დავწეროთ ასე რაღაც display. ჩვენ წერდით, არა, ბოდიში inline blocks წერდით, in line. ბოდიში display inlines. Display წერდით მარტო inlines. Მაგრამ ახლა დავწეროთ ჯობია inline block. Block და რატო? Გეტყვით მაგასაც, აი ესე გაიშლება. Ეხლა მე ეს ერთმანეთს რომ მინდა დავაცილო, მე შემიძლია ეს დავაცილო ესეთი რაღაცა margin, margin, left დავაცილო ერთმანეთს, მაგალითად 10 პიქსელი, 10 პიქსელით, ხო? აი დაცილდება ერთმანეთს 10 პიქსელით. კი ბატონო. Მაგრამ ჩვენ აქ ზუსტად ესეთი მენიუ რო გავაკეთოთ, აი ესეთი მენიუ. Აქ გვჭირდება ასევე პლუს ბორდერები თითეული ლისტვის, ჩარჩოები რო თითეული ლი ესეთი ფართო მენიუ რო გავუკეთოთ რა, როგორც ახლა ამას აქვს ეს გარშემო ეს. ამისათვის უნდა გავაკეთოთ ესეთი რაღაც, მოდი ბორდერი გავუწეროთ, აი დავაკოპიროთ აქედან. Და ბორდერი გავუწეროთ აი აქ. Და ესეთი რაღაცა გავაკეთოთ. Აი ჩარჩოები. Ეხლა მე რომ იტანაზე ფერი რო შეიცვალოს და საერთოდ ფერი მიეცეს ბექგრაუნდის ფერი, ნახეთ. Background-ის ფერი მიეცემა მხოლოდ აი ამას, მაგრამ აი აქ თუ დავაკვირდებით მენიუ, ნახეთ, გვერდებზედაც გაწეულია და სიმაღლეებშიდაც გაწეულია. Და ანუ ნახეთ, ჩამოვიტანო და ნახეთ. არ არის მარტო აი ესე, ხო? აი ესე. მარტო ამ წარწერის გარშემო, ამ წარწერის გარეთაც არის, ასე ვთქვათ. Ანუ მე რო ახლა ამას ფერი მივცე, ნახეთ, ესეთი რაღაცას გეუბნებით. Background color აი color რომ მივცეთ მაგალითად რაღაცა green. მწვანე ფერი. ნახეთ როგორ იქნება. ხოლო და იმ წარწერ იმაზე იქნება რა, წარწერის გარშემო რაც აქვს ჩარჩო. მაგრამ აი აქ აბსოლუტურად სხვანაირად არის. არა მარტო ჩარჩოს გარშემო, არამედ მის გარეთ, აი. ანუ ეს ჩარჩოები უნდა გავზარდოთ ახლა როგორც ესე სიგრძეში, ისე სიმაღლეში. Da, amitom me ekhla aseti ragatsa ro davtsero. Height. Height, magalitat. Kvadratsa 20 pikseli, kho? Nakhot rogo ras miwiqebt. Ai gaizarda simaglesh. Ekhla sigrdzeshi. Viz. Magalitsa tsigdzeshi iqos, magra 80 pikseli. Nakhet. Ai gaizarda. Magra me ro ai ak ar mimetsa amistvis inline bloki da marto inline-i mimetsa da amit makna rakvia. Amit damelagebia marto horizontze, horizontze inline-it. Ar dainakhavda eset ravda, he? Ai ak ar dainakhavda simagles da siganes. Miqtit? მარტო ინლაინი. ანუ ეს ჰეიტი და ვიზი არ იმუშავებდა. ამიტომ მე დავწერი აქ ინლაინ ბლოკ. ამის შემთხვევაში უკვე ჰეიტის და ვიზიც შეუძლებელი მუშაობს და მივიღეთ ესეთ რაღაც. უბრალოდ ახლა მე მინდა ეს ტექსტი გადმოვიტანო შუაში. შუაში აი აქ. დავწერ ესეთ რაღაცას. Text align. ტექსტი მდებარეობა ცენტრში. Center. აი ნახეთ უკვე, აქ რო დავარეფრეშებ ახლა მივიღებ ცენტრში. აი გადმოვიდა ცენტრში. ახლა უნდა წავუშალოთ ეს ხაზები ქვემოდან, აი ხაზები უნდა წავუშალოთ ქვემოდან. ეს ხაზები რო არ ქონეს. ამისათვის არსებობს ესეთი რაღაც. Text decoration, decoration text. None. None. აი ეს. ნახეთ? ხაზები ხაზი აღარ ექნება აი ამ წარწერას ქვემოთ აი აქ მენიუს. ეს ბოდიში აქ არ დაიწერებოდა რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ხაზის გასმა ანუ იგივე ლინკი კეთდება როცა ატექში ჩავსვამთ. ანუ ეს მენიუ როცა უკვე ჩაждდება აი ატექში, აი აქ ამ ტექში. აი აქ ას გამო ანუ გაილინკება, მაგის შემდეგ უჩდება ხაზი. ამიტომ მე გვინდა დავწეროთ ცალკე. აა აი ეს ასთვის.
Anu, al a te gistus nu dauzerot. Mara macat jobia chauzerot clasi meniu, ulia standard lota es clasi meniu, ulia gashlilat. Ta dauzerot esegi. Text, decoration, decoration, none. Mar konis hazi gasmul. Nahet? Ai, hazi arax. Odiha peri ce uțualot tuiton. Tarzeris peri color. Იყოს თეთრი white ან ფერი შეიძლება ესე მივანიჭოთ კიდე დიეზი და 3f-ი არის თეთრი ესეთი რაღაც დიეზი და 3f-ი ნიშნავს თეთრ ან white შეგვიძლია ჩაწეროს სიტყვიერად აი აი მივიღეთ თეთრი ფერი ეხლა Odi ახლა ესეთი რაღაცა გავაკეთოთ. Აქ რაც შემოვიტანოთ. Ეს სურათი, ანუ აი ეს შემიძლია ეს სურათი ამოვჭრა. ესე იგი ისევ აი ძებნის ველში, Windows-ის გვერდის სტარტის ხელაგის გვერდის ძებნის ველში ჩავწერ. Snipping, აი ეს ჩავწერ და თვითონ ამოვაგდებ snipping. Da, ai ec news da la tubi, da, nahit, ai ec ti rahat sa-l dau, ai ec mojuri, ai emas. Am asa ce vina, havam surat skinda am hilagit, kinda ca iac file, dan save es hilagit, da, am asa da work meu. Slide. Da, ce mă uit, am surat ca iac. Ai am divi, es divi aris, ok. Slide is divi, ai iac. Slide is divi sadi o meniu da aiak ai slide is divi aiak shemovita img img src udris slide zertili gpg tava save ot Da, შემოვიდა, ნახოთ. Აი ეს. Სიმაღლეში ცოტა უნდა დავაპატარაოთ და სიგრძეში გავჭიმოთ. Აი სიმაღლე ცოტა დიდია. Ანუ ჩვენ ვიცით რომ slide-ის slide-ის სიმაღლე არის სად გვიწერია აი აქ. Slide-ის სიმაღლე გვიწერია 300, ამიტომ ეხა ნახეთ აი აქ დავწერ მის ქვემოთ კლასი slide img ანუ სლაიდის სურათისთვის ჰეითი ჰეითი იყოს 200 305 217 პიქსელი და ვიზი ანუ სიგანე მთლიანად გაიწელოს 100%-ზე ანუ მთლიანად 100% შეადგინოს აი ამის რაც არის AMD-ს დავარეფრეშებ აი მივიღეთ აი ესეთი სურათი. Უბრალოდ სურათი გაწელილია, იმიტომ რომ ეგეთი ხარისხი არ იყო, მაგრამ აი შევამსებინეთ აი ეს. შემდეგ უკვე ინფორმაციის დივში გადავინაცვლოთ და აი თუ ინფორმაციის დივს გადავხედავთ, ეხლა გავარჩიოთ, რომ თვითონ ინფორმაციის დივი დაიყოფა ჯერ ორ დივად, აი top info, ანუ ზედა ინფორმაციის ველი და აი ქვედა ინფორმაციის ველი აი აქ. Ეგ ორი დივი გვინდა ტოპი და ბოთომი. ან ბოთომ ნიშნავს ქვემოთ. ამიტომ ესე იგი მე გადავედი ახლა საინფორმაციო დივში. აი აქ content დივში, უფრო სწორად content-ი. Და აქ ავიღე ორი დივი, div, რომლის კლასი ცა კლასი არის ერთი როგორც თქვით top, ანუ ზემო და რომლის კლასი იყოს top ზევითა და მეორე გვინდა ჩვენ იყოს bottom ქვედა დივი ანუ ეს დივები კიდე ერთხელ აღვნიშნავ არის top-ი არის აი ეს ზემოთა დივი bottom-ი არის აი ეს ქვემოთა მონაცრის პროფერში რაც არის აი ეს ეხლა აღწეროთ აი ეს content-ის ქვემოთ რაღაც content-ს ეკუთვნის კლასი ესე იგი top
Akedan mi-am uitat aici simagle da, bordei mai întâi erti da igive unda iko sano. Titeulis ar simagle arik neva erti da igive nachet. Simagle modi nachot ro shuaze tu ar gai iko pam tu ca dormos dati procenti tu amis arik neva dormos dati amis shuaze mai întâi arik iko pa. Chance ro kedam xare upro didia. Amitom modi amas mi-am încet 20%. Tops, anu simagle iqos 30%, danarchini 70 kvemos. Amitom ese igi, takats minheitebi unda iqos, imito ro, ra tkma unda, informatsiis mikhedvit unda gaitselos. Amitom akats davtovt rom minheiti iqos, brzanebit ogond iqos 30%. Kholo botomis klasi bot Tom. Ez davakopirot. Ta simagle iqos 70%. Anu kveda divs. Anu saubari mak. Ai am divze. Anu am suratidan gamomdinare. Ai am divze. Ekhla gadavidet ai aket. Akats unda sheiknas ori divi svadasva simagles, ai. Es iqos toret. Topi, ეს იყოს ორითაც ბოტომი. აი ეს გაიყო. Ეხლა გადავიდეთ ისევ სურათზე და ვნახოთ რომ აი აქ ტოპი დაყოფილია 2 4 დივად. 4 სხვადასხვა დივად, უნდა სხვადასხვა ერთნაირი დივები აქვს. Და ამ დივებს დავარქვათ რაღაც, აი ვთქვათ სიახლეების დივი ან რაღაც გავსი, ხო? ამიტომ ესე იგი ტოპში ისევ 5 დივი გვინდა. Ai topși gadavidet. Avigot 1 divi. Romlis klasits. Ikneba. Siakhlebi. Ai klasi ikneba newsebi. Newsebi da amistana gvinda 4 tsali. 1 2 3 da 4. Ogond am divebs topis simagle saerto eknebat. Topis simagle kholo 100% ro gaqo 4-ze titeulistvis gamodis, vtkvat, rats 33%. Ro kliant es 4 ro srulat gaiqos 33% ebat ro daiqos, vigrebt 4 divs. Anu gadavidet ekhla ai ak. Ai top-tan da dauzerot o klasi news-ebi. Minheiti, anu simagle igive ekneba, ubralot siganeshi iknebian svadasva. Simagle igive ekneba, tomon sigane ekneba 33% titeuls. Amitom, nakhet ekhla ai ak gachndeba. Ai, ogond simagleze chamoizela ekhla es. Acum daval lagot horizontal urat. Amitom. Gadaval kotchi da ak mivtsevro display flex. Flex. Ai es. Da ha nakhot da ganlagdes horizontze es. Dava refreshev. Erti tsamit nakhot ra shegvishala. Akho display flexi ak ki ar unda iqos newsebshi. Unda iqos topshi. Anu rashi dzis tviton es news divebi. Am nahot. Hai, talagda ese 4-ve, ai setna etkivat. Anu es ak gantavsteba ukve mere ai ak arsebuli informatsia. Ai ak esetna et gantavsteba ai ak informatsia. Kholo titon ai es bottom divi, anu ai es kveda divi. Suratis mikhedvit gaiqopa 2-at. 1 left მხარე, მეორე right მხარე. Და პროცენტებით შესაბამისად ვთქვათ მაგალითად left მხარეს 70% დაახლოებით, ამას 30%. Ანუ 2 დივი გვინდა აი აქ. Bottom divში, აი ამ divში გვინდა 2 დივი კიდევ. აი აქ ჩამოვიდეთ bottom-ში და გვინდა ჩვენ 2 დივი. Div რომლის კლასი
Clasi ikneba. Lefty. Lefty. Ti da meore. Ikneba right. Hai ak. Akats martlats modi gadavidet kodebshi. Semut zavidet, ai bottom sunt cuemut, tavzerut, clasi. Left. Nu e give ikneba magalitat. Simarle. Simarle da. Border to broad, siganeshi. Ikneba, samuzdat, igive, samuzdat, procenti. Procenti, șeleva, otmocic. Ano, pronaklevic, ano, amazemak saubari. Ai am hare zemak saubari, bottom divshi, zai left mhare da. Prometi ari vidre, ai ket am hare, amitom, mi-o cetam samuzdat, procenti. Da, n-au hautrovai. Esari, solo, a ket guinak ide RTDV. Right TV. Clasi. Ola peri igive ikneba, ubralot. Vizi შეიძლება 30-ით. Pentru că sunt 100% იყოს გამოვარო 70 plus 30 გამო 100. Da, akidats RTDV gachneba ekhla. Ois kvemot ikneba bunebrevia. Da, amis shemdeg unda davalagot gverdi gvert, ro davalagot es unda bottoms gauzerot, rom display flex bottoms rato, imitom bottom divshi dinzis leftits da rightits. Amitom ai miuiret eseti ragatsa ai ak. Ekhla sheguzlia informatsia chavqarot. Nu, ak gamodis rom es akedan gamomdinare es magadat left divits unda daiqos 1 2 3 divat. Nu, akats osa right div left divits sheleba daiqos randomime divat magalitat ert divshi es informatsia meore divshi უკვე ეს ინფორმაცია ცალკე აქეთ, აი ეს ცალკე. Და აქაც left div, right divით დაიყოფა მაგალითად ერთი ინფორმაცია, მეორე და მესამე, სამ სამ დივათ. ესე იგი როგორ გამოვა? აი left-ი მაგალითად გავყოთ. Სამ, ზა right-ი გავყოთ სამად, ხო? Სამ დივათ, ანუ div რომლის კლასი კლასი იქნება, ანუ რა სახელი შეიძლება დაერქვას ახლა აი აქ. Ну, თემის მიხედვით შეიძლება დავარქვათ სახელი. Პროექტები, ანუ სამივე დივი რახან ერთნაირია. დავარქვათ აი ამ თვის პროექტები. Აი აქ. Класси project. Ანუ ამის თანა გვინდა რამდენი სურათიდან გამომდინარე. 1 2 3 ორი და სამი. Ახლა ეს პროექტები ავხსნათ, ოღონდ აი აქ ესე იგი მინიმალური სიმაღლე ჩვენ ამის 70% ავიღეთ, ხო? 70% გავყოთ 3-ზე. რაღაც 22% გამოდის დაახლოებით ალბათ. Ну, ყოველ შემთხვევაში ჩვენ ამის მინიმალური სიმაღლე გვაქვს 70, მაგრამ ეს შეიძლება გაიწელოს რამდენზეც გვინდა. ამიტომ მოდი Ai să plăce William, eu ce ți-am arătat, eu am denis gunda. Am să atuiesc modul ia că se tira rasca, și la pixele și zgau zero situația, nu? Magali te titeul și roz, s-a masi pixele și marle și. Na hot modi. Zegi. Clasi project. Gwinda ჩვენ აუცილებლად ბორდერი, ეს ყველაფერი გვინდა. Ბორდერი min height-ი, ანუ ეს აღარ გვინდა. Gwinda იყოს min height-ი, ოღონდ 70% დიდია, იყოს მაგალითად 300 პიქსელი. Vizi იყოს სრული 100%. 100
პროცენტი. ანუ რაზევე რას ვეუბნებით ახლა ამით ჩვენ? რომ აი ამ პროექტის დივები, აი ამ პროექტის დივები, რომელიც ეკუთვნის აი ამას სიგანეში მთლიანად 100% დაიკავოს თითეულმა დივმა, ხოლო სიმაღლეში დაახლოებით 300 პიქსელი იყოს. და ნახოთ რამდენი გამო. დავარეფრეშოთ. აი ზეგ ერთი დივი აი ეს, მეორე დივი ეს, მესამე დივი ეს. ანუ ეს არის იგივე აი ესე. Ну, мне он ძალიან მაღლებია 300 пикселей და მოდი ავიღოთ 200 пикселей. Вот пиксель там нахт. А ეს, ეს უფრო ნორმალური. ასე გაკეთდება. აი ეს left-იც გაიყოფა, თქვათ, მინიმუმ ორ დივად. ერთი დივი იქნება აი ეს. და მეორე დივი იქნება რაღაც ეს მენიუს მსგავსი აი ეს.